ფული და პოლიტიკა. ოზურგეთის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დისკუსია გაიმართა. დისკუსია ფული და პოლიტიკა საარჩევნო მედია ცენტრების პროექტის ფარგლებში გაიმართა. პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგი, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენება და საარჩევნო კამპანიის ფინანსები. აღნიშნულ თემებზე მოწვეულმა სპიკერმა ნინო ლომჯარიამ ისაუბრა. შეხვედრაზე როგორც მოქმედი საკანონმდებლო რეგულაციები, ასევე არსებული პრაქტიკა, გამოკვეთილი პრობლემები და მათი გადაჭრის შესაძლო გზები განიხილეს. ვისაუბრებთ ზოგადად საერთაშორისო ტენდენციებზე და ასევე ქართულ რეალობაზეც, როგორ რა არის დაშვებული, როგორ არის დაშვებული პარტიების დაფინანსება, რა არის პრობლემები, როგორ ხდება პარტიების დაფინანსების მონიტორინგი, ადმინისტრაციული რესურსების გამოყენების თვალსაზრისით, როგორი არის საკანონმდებლო მდგომარეობა და პრაქტიკა. დისკუსიაში მონაწილეობას არასამთავრობო სექტორის, პოლიტიკური პარტიებისა და მედიის წარმომადგენლები იღებდნენ. წინა საარჩევნო პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საზოგადოება მიცოდეს, რა სამართლებრივი რეჟიმი მუშაობს პოლიტიკური პარტიების აგიტაცია პროპაგანდის პერიოდში. ხშირად არის ისეთი მომენტი, რომ საარჩევნო კანონმდებლობას ხშირად სცილდება ხოლმე ცალკეული ქმედებები, რომელიც შემდგომში აუცილებლად საჭიროებს რეაგირებას და ამავდროულად პარალელურ რეჟიმში კანონმდებლობის დახვეწასაც, იმიტომ რომ შემდგომი არჩევნებისთვის კიდევ იმ დილემის წინაშე არ დავდგეთ, თუ რა პრობლემები იყო გასულ არჩევნებში და დღევანდელ დღეს რა მოცემულობები გვაქვს. საარჩევნო მედია ცენტრები ხელს უწყობს საარჩევნო კანდიდატებსა და მათი ოლქების ამომრჩევლებს შორის დიალოგის წარმართვას, რათა მოქალაქეები კანდიდატების საარჩევნო პროგრამებს გაეცნონ და ინფორმირებული არჩევანი გააკეთონ.